2021 წლის მასწავლებელთა სასერტიფიკაციო გამოცდები ფიზიკაში პირველი ვარიანტი, ამოცანა ნომერი 30. წესიერი ხუთკუთხედის 4 წვეროში მოთავსებულია ტოლი პლუს Q წერტილოვანი მუხტები. თითოეული მათგანი ცალ-ცალკე ქმნის S სიდიდის დაძაბულობას. ხუთკუთხედის O ცენტრში. ხუთკუთხედის მეხუთე წვეროში მოათავსეს -4Q წერტილოვანი მუხტი. გასაზრდით ველის დაძაბულობის მოდული ხუთკუთხედის O ცენტრში ისი ტოლი იქნება. აგეთ მოდი გადავუნომროთ, დავუშვათ. ეს არის პირველი წერტილი, ეს იყოს მეორე წერტილი, ეს მესამე, მეოთხე და მეხუთე. ახლა წარმოვიდგინოთ, მოდით თავიდან, რომ მეხუთე წერტილში არა -4Q მუხტი არის მოთავსებული. დავუშვათ აქაც +Q მუხტი მოვათავსოთ დროებით. ამ შემთხვევაში, რადგანაც -4Q-ს მაგივრად დროებით +Q მუხტი მოვათავსეთ, გამომდინარე იქიდან, რომ ხუთკუთხედი არის წესიერი, ამ შემთხვევაში სიმეტრიის მოსაზრებებიდან გამომდინარე, რადგანაც ამოცანა სიმეტრიული არის, ამ შემთხვევაში ჯამური S-რული ველი გამოგვივა ნულის ტოლი. ანუ იმის თქმა მინდა, რომ თუ დავწერთ S-რული, თავის მხრივ ტოლი იქნება E1 პლუს E2 პლუს E3 E4 და E5. გამოგვივიდოდა ნულის ტოლი იმ შემთხვევაში, თუ მეხუთე წერტილში მოვათავსებით +Q მუხტს. ანუ სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, გვექნებოდა ფიზიკური სისტემა, რომელიც შედგებოდა 5 ცალი Q მუხტისგან, +Q მუხტისგან. 2, 4, 5 Q მუხტი ავიღოთ, რომელიც S-რულ վել შექმნიდა, რომელიც ნულის ტოლი. მაგრამ ჩვენ ამოცანაში გვეუბნებია, რომ მეხუთე წერტილში არა +Q მუხტი არის მოთავსებული, არამედ -4Q მუხტი. ანუ სხვა სიტყვებით რო ვთქვათ, ერთ-ერთი მუხტი, აი ეს მუხტი, ჩანაცვლებული არის -4Q მუხტით. ანუ გვაინტერესებთ ახლა, რომ რა ველს შექმნის შემდეგი სახით მოცემული სისტემა, ფიზიკური სისტემა, როცა Q მუხტის მაგივრად -4Q მუხტი გვაქვს. მოდით ახლა ეს წარმოვადგინოთ შემდეგი სახით, ეს ტოლი იქნება Q და მოდით -4Q ჩავწეროთ, როგორც Q-ს -4Q. 5Q უკაცრავად. Q-ს -5Q. რადგანაც -4Q იგივე Q-ს -5Q არის. ახლა ეს თავის მხრივ ტოლი იქნება Q და პლუს ამას -5Q. ახლა ცალკე 5 მუხტისგან შემდგარი სისტემა, აი ეს ნაწილი, ქმნის ჯამურ ველს და ცალკე ეს კიდე, რადგანაც გამომდინარე იქიდან, რომ გითხრეს, რომ თითოეული Q მუხტი +Q მუხტი, თითოეული მათგანიო, ცალ-ცალკე ქმნის E ველსო. მაშინ გამოგვივა, რომ -5 Q მუხტი ცალკე შექმნის მოდულით S-რული, რადგანაც Q მუხტი ქმნის E სიდიდის ველს, -5Q მუხტი სიდიდის შექმნის 5E ველს. შესაბამისად, ეს სისტემა შექმნის 5E ველს. საიდანაც დავასკვით, რომ პასუხი არის E, 5E.